ჟურნალისტთა საერთაშორისო უფლებადამცველმა ორგანიზაციამ რეპორტიორების საზღვრებს გარეშე 2009 წლის შემაჯამებელი ანგარიში გამოაქვეყნა. ორგანიზაციის ვებგვერდზე განთავსებულ ანგარიშში დევნისა და პროფესიული მოვალეობის შესრულების დროს ჟურნალისტთა გარდაცვალების შესახებ დეტალური ინფორმაციაა. ანგარიშის მიხედვით 2009 წლის დეკემბრამდე მსოფლიოში 74 ჟურნალისტი მოკლეს და 168 დააპატიმრეს. ჟურნალისტების გარდა მოკლულია მედიაში მომუშავე 10 პირი და დაპატიმრებულია 98 კიბერდისიდენტი. ანგარიშში აღნიშნულია ისიც, რომ ჩინეთში წელს 30, კუბაში 25, ირანში 18, ბირმაში 11, უზბეკეთში კი 10 ჟურნალისტი დააპატიმრეს. ბოლო ერთი წლის განმავლობაში ჩინეთში 63 კიბერდისიდენტი დააკავეს, რომელთა შორის ონლაინ ჟურნალისტები, ბლოგერები, სტუდენტები და ინტერნეტის რიგითი მომხმარებლები არიან. ანგარიშის მიხედვით მოკლული ჟურნალისტების რაოდენობით 2009 წელს სიაში მეორე ადგილი სომალის რესპუბლიკამ დაიკავა. იქ 2009 წელს 9 ჟურნალისტი მოკლეს, მათგან ოთხი ადგილობრივი რადიოს შაბელეს თანამშრომელი იყო.